Tormet Ahmet Shvidis zinağımdaki umaklısma sabçom tavrobiz ganakhlebuli şemadgenloba damtkitsam. 4 ministriden 2 akhali sakhia. Kabinetis akhali şemadgenloba asetia. Finansta da ekonomikis ministri Ramaz Bolkvadze, soplis meurneobis ministri Lasha Komakhidze, ganatlebis kulturis da sportis ministri Georgi Tavamayshvili da chandatsvis ministri Nugzar Surmanidze. Akhali mtavroba deputatebma Pharuli Kenchisqrit airchies. Kandidatebi kanundebles mtavrobis akhalma tavmjdomarem tsarudgina. Zurab Patradze mxdomaze tito ული კანდიდატის მიერ განვლილ საქმიანობაზე ისაუბრა. Საბოლოოდ მთავრობის ახალი შემადგენლობა ხმათა უმრავლესობით დამტკიცდა. Უმაღლეს საბჭოს 21 წევრიანი შემადგენლობიდან სხდომას 20 დეპუტატი ესწრებოდა. Წარმატებით დამტკიცა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა. Ამ დღეებში ეს მოვლენები ვითარდებოდა კანონისა და კონსტიტუციის სრული დაცვით. Აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს რეგლამენტის სრული დაცვით არც ერთი გადახვევა არ ჰქონია და დღეს ეს ყველაფერი დაგვირგვინდა რიგარეშე ცნობით, ცნობის დღის ეს რიგში იყო მთავრობის დამტკიცების პროცედურა და შესაბამისად ჩვენ აჭარის უმაღლესმა საბჭომ 12 ხმით 7-ის წინააღმდეგ დავამტკიცეთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა, მინდა უსურვო მთავრობას წარმატებები. 4 მინისტრიდან 3 იგივეა წარმოდგენილი. ის მინისტრები არიან, რომლებიც ვერ ასრულებდნენ უფლებამოსილებას და რეგიონში არაფერი გაკეთებულა, როგორც განათლების, ისე ჯანდაცვის, რა თქმა უნდა, ასევე სოფლის მეურნეობის კუთხით და ფინანსებში სერიოზული პრობლემები იყო. ამიტომ ჩვენ არ დაუჭერთ ამ მთავრობის შემადგენლობას ხარს. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის მხოლოდ ფასადური ცვლილება და ეს რეალურად მოსახლეობის ინტერესებზე არ არის აგებული და მოსახლეობისთვის არ არის გათვალისწინებული. წლების განმავლობაში სოფლის მეურნეობა იყო მხოლოდ და მხოლოდ სოფლად წარმოებული სასოფლო სირგული უტრიალებდა. დღეს საქართველოს გზაზე ევროინტეგრაციისაგან, საქართველოს სწრაფვის დროს ევროპული ოჯახისაგან გაცილებით დიდი გამოწვევები დგას სოფლის მეურნეობის სამინისტროს წინაშე. კერძოდ, ეს არის სოფლის განვითარება, სოფლის მეურნეობის განვითარებასთან ერთად და ამ პროცესებში ცვლილის შეტანა.